გამარჯობათ, ბევრი მეკითხებით, ვყიდი თუ არა ყვავილებს, არ ვყიდი, უბრალოდ ამანათებს ვაყოლებ საჩუქრად. ეხლა გაჩვენებთ ჩემი ეზოს გასაჩუქრებელ მცენარეებს. ქალბატონები, რომლის ნერგებსაც ჩავაყოლებ ამანათებში შემოდგომას, თუ ვინმეს გენდომებათ დამატებით, შემახსენეთ. აქ ის საყვარელი პამიდროები, სარეველებიც წამოიწივნენ. აი, აქეთაც მრავლად არის. უეკლო მაყვლები. ამის ნერგებიც მექნება სავარაუდოდ გასაჩუქებელი. ქრიზანთემები მაქვს ძალიან ბევრი გასაჩუქებელი. სხვადასხვა ფერია. ვერ დაგვპირდებით, რომ წითელს ჩავდებ, ყვითელს ჩავდებ, მეცოდინება, მაგრამ რა ფერიც იქნება ჩავდებ. პრეზიდენტებიც მექნება გასაჩუქებელი. გვირილებიც. ეს ქალბატონი გვირილებიც. აქ კიტრებიც მივამაგრეთ. ესე საყვარლად. ასევე, რა თქმა უნდა, მარწვის ნერგები არის ისევ ძალაში, რომ გავაჩუქოთ. ძალიან ბევრია. ლოგაკინები შემოგვესევა ხოლმე. ყველგან ქრიზანთემები მაქვს, აი ზამბახები მაქვს. იასამნისფერი ასევე გასაჩუქებლად. და რა ვიცი, კალენდულებიც, რა თქმა უნდა, გამიხსენდა. და რა ვიცი, გზადაგზა გამახსენდება რა გვაქვს ძალიან ბევრი ნერგი. და აი ესენი გვექნება. ეს ქოთნის ყვავილებივით უფრო არის, მაგრამ ზამთარში არ იყინება, ეზოში სულ დარგავთ. აი ესეთი ყვავილი აქვს, ნახეთ. ამას ვეცდები, რომ ქოთნით გამოგიგზავნოთ. მაქვს ასევე მეორე სახეობა, ზოლიანი რა. და მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელო, ვინმეს რამე ნერგი თუ გენდომებათ, არ მოგერიდოთ, აქ ვარდი გამიხმა სამწუხაროდ. ვინმეს რამე ნერგი თუ გენდომებათ, არ მოგერიდოთ, პირიქით მადლობელი ვარ, რომ მენდობით და ირჩევთ ჩემ გვერდს. აი ესეც შემიძლია რომ დავყო.